დღეს ილო ბეროშვილის ღამის შოუში ნახავთ. არ ვიცი ახლა პრინციპში ვინ გამოიმარჯვებს ამარჩევნებში, მაგრამ ახლა ოპოზიცია ისე დღეშია, მეგობრებო, თავარია რომელიმე მაინც გამოიმარჯოს. აი რომელიმე გამოიმარჯოს და ახლა ვინ ჩივის ვინ გამოიმარჯოს. მე ერთ წეს რო დავაწვეთებო იმაზე მკლავოდ ახლა. მე რო ესე გავაკეთო, ხომ მომკლავ მომწარვიჯო. შეიძლება ერე გააკეთო, მოკლავ კი არა, საერთოდ საერთოდ გაგაკეთო. ბიძინა ივანიშვილის სახელობის ეროვნულ სტადიონზე გამართა ბიძინა ივანიშვილის სახელობის თასის ფინალური შეხვედრა გორის ბიძინასა და ბათუმის ბიძინას შორის. გამარჯვებულ გორის ბიძინას ბიძინა ივანიშვილის სახელობის თასი ბიძინა ივანიშვილმა. ახლა ამაზეც ერთი ამბავი თავდაცვის მინისტრი ჯარში როგორ არ არის ნამყოფიო. ხალხო არ იყო კალაძეს თბილისში ნამყოფი, მაგრამ რა ცუდი მერია? ბიჭო, მაგნიტაფონი თუ გაქვს უთხრა და. კიო, მაგნიტაფონი მაქვს. ჩართებ რიცეპებ, შაბაში მაინც მომეცი. ნახეთ დღეს 22 საათზე ილო ბეროშვილის ღამის შოუ. თავარანგზე.